Ჯი მაბიძე ბომბა და მერე ჩემი ხმით რო დაიკერე არის ცოტი რომ მოგივარო თო გაიწელეცას თან შეხვედრას ხელი მოაწერე და რა გჭირდება ეს მოდიხარ სად ხოდია ბიძა შენეგდე მან ისეთი ქალი ვარ ო მაი გად და ისეთი ქალი ვარ ო მაი ჰაჰა ქალმა ხო ჩაგიდო გარის ხო გინდა გაგიდო გარახე აქინო შენი ფიქრი ქარმა წაიყო შენ გენგს ხოცე ვამყოფებ ძმებს ჩემი ბიჭიც აქვე ერთად ვამატებ ცებს ხოტი ბიძე ხოტი ბიძე კენდი ხოტი ბიძე ხოტი ბიძე კენდი ხოდია ბიძე კენდი ხოდია ბიძე კენდი ხოდია ბიძე კენდი რაც მინდება ბოზო მომივა მალე შენი ყველა მიზანი დაგიმალე ჯობს გამერიდე შორს დაიმალე ტვინი მომეთხნა კი არ დავიღალე შენი ვითო კენგი ჯობს გაიყვანე სანამ ჩვენ მაისინი მოიბარე შენებს ხუთხარი და მოიტანე სადაც მე გეთქვი შენ მოიქანე შეგისულა გოგომ ხო სვაგიდავე უპონტო მომეშორე სიმონტო დაქტოვე უგონო შეგიძლია მომიგონო რა მე რომ მოგიგონო დადიხარ როგორ ხო ნელარ და ესე ბანზო ჩემი ქალაქია ჩემი სიმაგრე ჩემი თვითონ ამიჩი და ახლო სიმაღლე ვერავინ მაქანებს თავი გამიმაგრე ისეთი კენდი აღარა როგორც იყო ადრე ამ პატარა პატარა ტილებს უსრულებს სახში რუ ჰავაი ტილებს თავისი ფიქრები და ვერ ვაცილებს ისვრის ბოზი მას ზავს და ვაცილებს